ჯანსაღი ბაუნტი ოთხი ინგრედიენტით. დაგვჭირდება ოთხი სუფრის კოვზი ბერძნული იოგურტი, 115 გრამი ქოქოსის ფანტელი, ოთხი სუფრის კოვზი თაფლი. კარგად გადავურიოთ. და ბოლოს უშაქრო შავი შოკოლადი. აი აქ აღმოვაჩინე, რომ მიკროფონი არ მქონდა ჩართული. გადავადნოთ შავი შოკოლადი. ორთქლის აბაზანაზე მეზარება და იმედია, რომ მიკროტალღურში გადვნება. არ ვიშლით ნერვებს არაფერზე. გამოვიღოთ შოკოლადი. იმედია არ იქნება შემწვარი. მგონი გადავრჩით. მე გამოვიყენებ ესეთ ფორმებს, თუმცა ერთი ან დიდ კონტეინერშიც შესაძლებელია გაკეთება და შემდეგ დანით დაჭრა. მოვათავსოთ ფორმაში ჩვენი ქოქოსის და ბერძნული იოგურტის მიქსი. ზემოდან მოვასხავ შავ შოკოლადს და საყინულეში გავუშვებთ. გავიდა 2 საათი და დავაგემოვნოთ ჩვენი ჯანსაღი ბაუნტი. რა სილამაზეა ხალხო, შეხედეთ. რა გემრიელია, ღმერთო! თან 0 გრამი შაქარი აქვს დამატებული. სულად ვარ. ესეთი გემრიელი თუ გამოვიდა და მართლა ვერ წარმოვიდგენდი. 10-დან 10. არ დაგავიწყდეთ ჩემი გამოწერა. კარგად!